მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ასეთი გაშლა, საჯარო გაშლა. გაუშვათ თუ გაიგიდოთ. საინტერესოა, ხო? ადამიანი თუ გადის თქვენი ცხოვრებიდან, უნდა გაუშვათ, რა თქმა უნდა. მაგრამ ვნახოთ აბა თქვენ შემთხვევაში რა რჩევები ექნება ტაროს თქვენთვის. გაუშვათ თუ გაიგიდოთ და დააბრუნოთ. აბა ვნახოთ. ვნახოთ ტაროს გაშლა. ისეთ ურთიერთობაზე, ხო? ორი ადამიანის ურთიერთობაზე. თუ მეორეს აღარ უნდა თქვენთან ყოფნა და უნდა წასვლა. რა უნდა ქრათ, ეს დააბრუნოთ თუ გაუშვათ, ხო? მაგაზე ვსაუბრობთ. ეს არის საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც აინტერესებს ამ თემაზე ინფორმაცია. შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. აბა ნახოთ, გაუშვათ თუ დააბრუნოთ და შეინარჩუნოთ. რას გირჩევთ ტარო? მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, ხო? ნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? უფ, როგორი კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს. ოჰოჰოჰო. ნახეთ. როგორი კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს. აკაც არ ვაკონკრეტებს, ქალებისთვის არის თუ მამაკაცებისთვის. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც სუდად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს. ამ პიროვნებას აშკარად გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან. აშკარად. ნახეთ, კონფლიქტი წამოვიდა. ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ეხლა ტარო. მიყვარს ხოლმე ასეთი შედარება. Wi-Fi რო დაიჭერც ხოლმე რაღაც აკეთგით, რაღაც ტექნიკას აი მაგათაც მუსიკალური ცენტრი ან ტელევიზორი ან მობილური. აი ესე დაიჭერც ხოლმე ტარო ვიღაც კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას, ეხლა ვინც მიყურებს მე? შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვინც ეხლა მიყურებთ. მოკლედ, ურთიერთობა საკმაოდ მძიმე, საკმაოდ კონფლიქტური. მაგრამ არც ისეთი მძიმე, რომ აქ არ მოხდეს დაუშვათ ურთიერთობის აღდგენა. აი მაგალითად, აი ეს არგანი იძლევა ამის თქმის საშუალებას, რომ შეიძლება მოგვარებაი ამ სიტუაციის დიალოგის გზით არის შესაძლებელი. თუმცა ნერვიულობასაც ჰქონდა ადგილი, ნახეთ, ემოციურ გარყვევას. ამ ემოციებთან დაკავშირებით ნახეთ კოშმარული მდგომარეობა ადამიანის. ეს თქვენ ხართ თუ ის? როგორ გონიათ? აბა შეხედეთ, თქვენ ხართ თუ ის? აი ესეთ კოშმარულ მდგომარეობაში. მოკლედ, ამ პიროვნებას უნდა გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, თუ არ გასულა ჯერ კიდევ. ეხლა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები არის ძალიან დიდი თქვენს მიმართ. ეხლა არის დისტანციური ურთიერთობა. რას ფიქრობს ეს პიროვნება? რას ფიქრობს? ფიქრობს იმასო გავადრო და დაბრუნდება. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობებიც არის მის მიმართ. დიახაც არის. იცით, ეს ის შემთხვევა, როცა დიდი სიყვარულის პარალელურად ხანდახან რაღაც შეგვიჩნდება ხოლმე, რა ვიცი, ეს ჭია, აი კონფლიქტის წარმოქმნის და ალბათ საჭიროც არის და ბუნებრივიც არის, რომ დრო რაღაცა პერიოდი უნდა გავშორდეთ ერთმანეთს, რაღაც ის შეყვარებულები, ხო? რაღაცა პერიოდი ერთმანეთისგან დაისვენოთ. ერთმანეთისგან დაიცვანოთ, რომ უფრო მოგენატროთ ერთმანეთი. ხო, დიახ. სხვათაშორის ფრანგმა ფსიქოლოგებმა დაადგინეს, რომ შეყვარებულებისთვის აუცილებელიც არის და არა მარტო შეყვარებულებისთვის, ცოლქმარი სასურველია, რომ რაღაცა პერიოდით გაშორდნენ ერთმანეთს.
ან სხვადასხვა ადგილას გადავიდნენ საცხოვრებლად, ან სხვადასხვა ქალაქში, ნუ მოკლედ გაშორდნენ ცოტა ხანს ერთმანეთს, რომ მონატრება იგრძნონ ერთმანეთის, გესმით? მონატრება. თორემ ყოველ დღე ერთი და იგივე სახის ყურება, აი ძალიან მომაბეზრებელია და მოსაწყენი. შეყვარებულ წყვილებს შორის აი ასეთი გაციება და აი ასეთი ერთმანეთის მოწყენა სწორედ აი მობეზრებამ იცის. მობეზრება. ვნახოთ აბა თქვენი, ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ, აბა ტარო რას გირჩევთ თქვენ ამ პიროვნების დაბრუნებას თან დაკავშირებით, რას გირჩევთ, აი ნახეთ, აი რას გირჩევთ. რომ შეხვდეთ, დაილაპარაკოთ და ეს იყოს სერიოზული ლაპარაკი მასთან ყველაფერზე, აბსოლუტურად დაგეგმოთ მომავალი თუნდაც. ეს შეეხება ოჯახს, ბინას, სახლს, როგორ უნდა იყოთ შემდეგში და ასე შემდეგ, ბევრი რაღაცის გარკვევა. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს, ხო? ნახოთ აბა როგორ ხედავს ფორტუნა. ნახეთ, ბედის ბორბალი. გარკვეულწილად თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. ნახოთ, რას გასწავლით ეს ურთიერთობა. რას გასწავლით? ნუ გასწავლით იმას, რომ ჯერ პირველ რიგში აზროვნებას გასწავლით, ფიქრს გასწავლით და ერთმანეთის კარგად შეცნობას გასწავლით. ნუ ერთმანეთი კარგად გაიცნოთ. თქვენ აი ასეთი კონფლიქტებით თქვენ ერთმანეთს უკეთესად გაიცნობთ. აი ნახეთ, ჩანს ეს პიროვნება თქვენგან გასული, ნუ რაღაცა პერიოდი იქნება გასული. აბა ნახოთ რამდენიმე დღეში როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ როგორ ხედავს. აი როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში, შემოსულს, მხიარულებას შემოიტანს თქვენთან და ორივეს ერთად რამდენიმე დღეში როგორ ხედავთ, აბა როგორ ხედავთ? სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება. მე ვერ გეტყვით, რომ ეს მოხდება ხვალ, ზეგ, მაგრამ მოხდება თქვენი სურვილის ასრულება. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს აღდგენას, რომელიც საჭიროებს გადატვირთვას. გადატვირთვას. აქ არ არის გამორიცხული, რომ მესამე პიროვნებაც იყოს ამ თქვენ შორის. არ არის გამორიცხული, რომ ის პიროვნება აფუჭებდეს ამ ურთიერთობას. აბა ნახოთ, ნახოთ, შევხედოთ. აი სწორედ ამ პიროვნებამ შემოიტანა თქვენს ურთიერთობაში უსიამოვნება. ეჭვიანობა წარმოიშვა თქვენ შორის და ეს ეჭვიანობა დაკავშირებულია მესამე პიროვნებასთან, რომელიც გამოჩნდა. აქ ჩანს დიდი სურვილი, რაღაცა ისეთი სექსუალური სურვილი. აბა ნახოთ რა ხდება. ესე იგი, გამოძრავებთ თქვენ აი ეს სურვილი ერთმანეთის მიმართ. აი ნახეთ როგორც ეტყობა, ეს გაშლა არის უფრო მამაკაცის, ან შეიძლება ქალისაც. აი ნახეთ ქალბატონი, რომელიც აქ ამოვიდა, როგორც მაგიური ქალბატონი, რომელიც ძალიან ისეთი მიმზიდველია, რომ მისგან ძნელად უწავა მამაკაცი. ამ ქალბატონს აქვს ისეთი დაცვაც, დაცვაც ისეთი ნეგატიური ძალებისგან დაცვა. ვინც ამ ქალბატონთან, ასეთ ქალბატონთან იქნება, ის არის ბედნიერი მამაკაცი. შემდეგ ვნახოთ პერსპექტივა, აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის. ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. იცით, აქ თქვენი ნაბიჯები ჩანს, გადადგმული ნაბიჯები მის მიმართ. თქვენი ბედნიერები, ბედნიერება ჩანს, თქვენი სილაღე ჩანს. თქვენი სილაღე ჩანს. ძალიან ცუდი არკანი ამოდიოდა და ნამდვილად არ მინდა რომ ამოვიღო ასეთი ცუდი არკანი, რამდენადაც თქვენ ძალიან ბევრი ხართ, საჯარო გაშლა მიმდინარეობს და არ მინდა რომ დაპროგრამდეთ. ამიტომ ვეცდები ყველანაირად, რომ შვიდობიანი ინფორმაცია იყოს. აი სწორედ, აი ზუსტად ასეთი, რომელიც მარტო მოდიოდა. აი ნახეთ, თქვენი შეხვედრა ჩანს. ესე იგი, ურთიერთობის აღდგენა
გადატვირთვა თქვენი ურთიერთობის და აღდგენა და რეაბილიტაცია. თქვენი შეხვედრა, რომელიც არის გარდაუვალი რამდენიმე დღეში, ეს შეხვედრა მოიჩქარეს თქვენკენ. Რას მოიტანს ეს ურთიერთობა თქვენთვის? Мамакацис сиқварул, мамакацис гръзнобеби чанс. Мамакацис гръзнобеби да ту мамакаци миқурებს და თუ ფიქრობს რომ ეს ინფორმაცია მისია, მაშინ ვეტყვი რომ გაერკვიეთ თქვენს გръзнобებში. Როცა დალევთ, მაშინ უფრო გახსენდებათ თქვენი საყვარელი ქალბატონი თუ ისედაც სასმელის გარეშეც გახსენდებათ. Имитор ეს არის ძალიან როგორი мамакаци იცით, ძალიან ემოციური, ძალიან რომანტიკული. განსაკუთრებით მაშინ, როცა ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ არის. აგეთან გამომდინარე, მისი გრძნობები მაინცამაინც სარწმუნო არ არის. ეს არ არის ის მამაკაცი, ვისაც დიდხანს გაყვება გრძნობა. გესმით? თუმცა, როცა არის შეყვარებული, აი ძალიან გრძნებარია, ძალიან. აი ეს მამაკაცი შეყვარებულია აი ამ ქალბატონზე. აი ესე. ესე გამოიყურებენ ორივე. შემდეგ ვნახოთ ახლა რამდენად პერსპექტიულია თქვენი ერთად ყოფნა. ოპა, ამოვიდა ძალიან ისეთი ენერგეტიკა გამოჩნდა. რომელიღაცა თქვენ შორის არის აი მაგარი ენერგოვამპირი. რომელიღაცა თქვენ შორის არის ძალიან დამოკიდებული ამ გრძნობაზე, ძალიან, რომ აი შეიძლება ითქვას, რომ აი ამ თავდავიწყებით არის შეყვარებული. რომელიღაცა ან თქვენი პარტნიორი. მოკლედ ამ ურთიერთობაში აი ესეთი ენერგეტიკა ტრიალებს. ეს არის დემონი და თქვენს მოგეხსენებათ, დემონი ეს არის ის ენერგია, რომელსაც ძალიან ძნელად თუ დააღწევს ადამიანი თავს. Ну, დიდი ძალის ხმებით. რაღაცები უნდა მოხდეს, რაღაცა დრო უნდა გავიდეს და დრო ყველაფრის კურნალი კია, მაგრამ აი ძალიან უჭირს ადამიანს აი ესეთი გრძნობებისგან თავის დაღწევა. ესეთი დემონური გრძნობები შეიძლება იყოს დაკავშირებული ფულთან, ფინანსებთან. აი, რასაც შეპყრობილი ყავს ადამიანი, ხო? აი ეს არის დემონური გრძნობა, ხო? დემონური ენერგიები. ფაქტიურად, აი ეს ენერგია ახდენს თქვენს манипуляციას. შეიძლება თქვენ იყოთ აი ამ ენერგიების ზეგავლენის ქვეშ, შეიძლება თქვენი პარტნიორი. ნახოთ თქვენ და ეს კი ბატონო, მე მგონი თქვენ ხართ, იმიტომ რომ ამოყვედით თქვენ, ნახეთ. განსაცდელში, ფიქრებში თუ როგორ დაიბრუნოთ თქვენი პარტნიორი. აქმე არ გამოვყოფ არც ქალს, არც მამაკაცს, შეიძლება ეს ქალებს ეკუთვნოდეთ ეს ინფორმაცია, შეიძლება მამაკაცებს ეკუთვნოდეთ. მოკლედ ჩანს დარდი და ეს დარდი მიმართულია თქვენი პარტნიორისკენ, რომლის დაბრუნებაც გინდათ. ხომ ხვდებით? აი ესეთი დაიწყიან ემოციებში ბრძანდებით. ეხლა ვნახოთ ჩვენ დაბრუნება ამ პიროვნების. რამდენად არის პერსპექტივა? კარგით, მოდით. აი აქ გავჩერდით, იმიტომ რომ ითხოვს კიდევ ეხლა. ითხოვს და ითხოვს. ვიღაცის ცხოვრებას კითხულობს ტარო. ვიღაცის ცხოვრებას. ვეღარ დამთავრდა. დანარჩენი ეხლა თქვენ იცით უკვე, როგორ განვითარდება მოვლენები, ჩემოკარგებო. თქვენ იცით, იმიტომ რომ აქ იყო პერსპექტივა ურთიერთობის აღდგენის. ხო გახსოვთ? იყო. თქვენი საუბარიც ჩანდა ერთად და სხვათაშორის საკმაოდ რთული ურთიერთობაც არის. ადვილად წარმოიშვება ხოლმე კონფლიქტი თქვენ შორის. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი გრძნობები. თუ გინდათ რომ ერთმანეთის შეინარჩუნოთ, რა თქმა უნდა. ხოლო თუ არ გინდათ რომ ერთმანეთის შეინარჩუნოთ და ასე ერთი ხელის მოსმით განადგუროთ ეს ურთიერთობა, მაშინ ამაზე ადვილი არაფერი არ არის. გაფუჭებაზე და განადგურებაზე ადვილი არაფერი არ არის. თავარია შენარჩუნება, აი შენარჩუნებაა ძნელი ურთიერთობის.
როგორც შეყვარებულების ურთიერთობის შენარჩუნება, ასევე ოჯახის შენარჩუნებაც. არ არის ადვილი. ორი სხვადასხვა ადამიანი, წარმოიდგინეთ, ორი სხვადასხვა ადამიანი, როგორც ცხოვრობს ერთ ჯერქვეშ, წლების მანძილზე, ხო, ძნელია, ძნელია. იქ მე თანდათანობით რაღაცა მოვალეობებიც წარმოიშვება ხოლმე, ჯერ სიყვარულია, მე ბავშვები, მე რაღაც ოჯახური პრობლემები, მთელი ყველაფერი რაღაც ჯაჭვურად არის აგებული. აი ეს არის, რთულია ცხოვრება, არ არის ადვილი. მაგრამ ადამიანმა თუ იცის, ურთიერთ პატივისცემა უნდა ვქონდეთ ჩვენ ერთმანეთის, მიტევება უნდა ვიცოდეთ, სიყვარული უნდა გაგვაჩნდეთ, გაგვაჩნდეს ოჯახის წევრების მიმართ, ჩვენი მეორე ნახევრის მიმართ და შენარჩუნდება ოჯახი. ესეა. მიტევება, მიტევება და მიტევება. დათმობა, დათმობა და დათმობა. კარგით, ეს უკვე სხვა თემაა. მადლობთ, რომ მიყურებთ. მადლობთ, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, კი ბატონო, გეტყვით ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც, იქ არის ჩამოთვლილი აპლიკაციები, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, სადაც გნებავთ. დავთქვათ დროს, საათი და მე დაგირეკავთ იმ დროზე ვიდეოს არით. თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენ შემოთავაზებულ თემაზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გმადლობთ, რომ მიყურეთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.